ნანახმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. სასტუმროებს თბილისში უფრო მაღალი ფასი აქვს ვიდრე აღმოსავლეთ ევროპის ბევრ ქალაქში. საქართველო ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანაა. პეტერ მარშალეკი საქართველოში 3 დღის წინ ჩამოვიდა. საქართველოს შესახებ მეგობარმა უამბა. საჭირო ინფორმაცია ინტერნეტიდანაც მოიძია და გადაწყვიტა თბილისში 5 მეგობართან ერთად წამოსულიყო. პრაღაში დაბრუნებას შაბათს გეგმავდნენ, მაგრამ საქართველოს იმდენად მოეწონათ, რომ გადაწყვიტეს კიდევ რამდენიმე დღით დარჩნენ. And we visit only Tbilisi and Kazbeki. 3 დღეა რაც აქვთ. ჯერ დავათვალიერეთ თბილისი და შემდეგ ყაზბეგი. ნანახმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. თუ შევადარებთ ტრანსპორტის, განსაკუთრებით ტაქსის, ასევე კვების ღირებულებას, საქართველოს აღმოსავლეთ ევროპაზე, იტალიასა და ესპანეთზე გაცილებით იაფი ქვეყანაა. ალინა ბიბილაშვილი 3 წელია გიდად მუშაობს. პროფესიიდან გამომდინარე მთელი საქართველოს მოვლა მოუწია. მისი აზრით უცხოელებს საქართველოში პირველ რიგში ბუნება, განსაკუთრებით კავკასიის მთები, ეგზოტიკური არქიტექტურა და იაფი სერვისი იზიდავთ. დავიწყე მუშაობა ლატვიელებთან. მერე 2 წელი მუშაობდი ებრაელებთან. ეხლა უკვე ფრილანსერი ვარ და სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსულებთან მუშაობ. აი მაგალითად დღეს ყავს ტურისტი ჰონკონგიდან. ეს ჩემ პრაქტიკაში პირველად მოხდა. ძალიან საინტერესო. ჰონკონგელი ჰო კვანგ იუნგისთვის საქართველოს ყოფილი საბჭოთა კავშირის და აღმოსავლეთ ევროპის პირველი ქვეყანაა, სადაც ტურისტად ჩავიდა. Most interesting place of this play would be როდესაც წამოსვლას ვაპირებდი, ინტერნეტით საკმაოდ დიდი ინფორმაცია მივიდა. პირველ რიგში გავარკვიე, რომ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანაა. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ ავირჩიე საქართველოს? ალბათ იმიტომ, რომ დიდი ისტორიის და ტრადიციების ქვეყანაა. ძალიან მომეწონა ქართული ეკლესიები და რა თქმა უნდა, ღვინის კულტურა. ავიაკომპანიების მიერ ბილეთებზე ფასების დაწევამ და ქართულ ავიაბაზარზე დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების შემოსვლამ ევროპიდან საქართველოში მგზავრობა უფრო გააიაფა. ის რაც ტურისტებს განსაკუთრებით არ მოსწონთ საქართველოში, სასტუმროების მაღალი ფასებია. პოლონეთიდან მგზავრობა ძვირი არ არის, მაგრამ სასტუმროებს თბილისში უფრო მაღალი ფასი აქვს ვიდრე აღმოსავლეთ ევროპის ბევრ ქალაქში. ამიტომაც გადავწყვიტეთ სასტუმროს ნაცვლად ბინა გვექირავებინა, თუმცა არც ეს არის იაფი. По гостиницам, допустим, в той же Европе можно и дешевле найти. სასტუმროები ევროპის ბევრ ქვეყანაში შეიძლება უფრო იაფადაც ნახო. მაღალი კლასის სასტუმროებს ევროპაში მინიმუმ 20-30%-ით უფრო დაბალი ფასი აქვს. მაგრამ ევროპის ბევრი ქალაქი იმდენად ჰგავს ერთმანეთს, რომ ფოტოებით ხანდახან ძნელია დაადგინო თუ რა ადგილია. ევროპას თავისი პლუსები აქვს, მაგრამ ვფიქრობ იმას, რასაც საქართველოში ნახავ, ევროპაში ვერ შეხვდები. აქ ყველაფერი უნიკალური და თვითმყოფადია. დაამატეთ ამას სტუმართმოყვარეობა, ქართული ღვინო და მიიღებთ ტურისტებისთვის idеალურ ქვეყანას. სტატისტიკური მონაცემებით 2015 წლის პირველ 2 თვეში საქართველოში 212,000-ზე მეტი ტურისტი შემოვიდა. ყველაზე ბევრი ტურისტი მეზობელი ქვეყნებიდან, სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, რუსეთიდან, ასევე უკრაინიდან და პოლონეთიდან ჩამოდის.